Ide vart chel moge salmobi tesaris cronica ursat zeme Levan Guatashidze varda gamushobeshi nakhvat. Maurianii politicuri განცხადებები parlamentului de urtiert brăl de bebi europoli recomandăție bicișe sule băsând dacă au șirebit politicuri განცხადებები ramteni metuci. Vin rogura pasebs de oligarchizație scanul proiectând dacă au șirebit Veneției comisii recomandăție spirda pe Richardo Cronicași. De oligarchizație scanoni unde dai puțno sistemul de ara personalul mitgoma sa setia Veneției Comisiei sunt tauri recomandații. Am sagit că se dilidan că este deba politicuri și pa sebebi. Opoziția gamu cu agnebul das cu nas criticul la da pa seb sa parlamentul umbraule suba și că mici ne vedrom. Comisia am dat debita ci a pasamat mergațe muli exclusive recomandații și esruleva. Martul partei a scadat cu atelia cu de oligarchizație scanoni smigaba romelițala și va orietas od de od hitlis martidan. Levan Pochua gagoat snops politicuri განცხადებები. Sabolo Dascuna, Sagmo, Dorcelia, da, Veneției Comisia, Smokwaniliak, Sagutari, argumentația Turaris, 600 de gano proiecte sunt imartulebit, am avut Dascuna și Kate Holoptrom, oligarhiul Gavlin Astan Sabrzolul, Sagirua, ara personalului, ara met sistemuri Midgoma. Comisia, oligarhiul Gavlin Astan Sabrzolul, recomandație, biram de nime puncta Chamu Akaliba, Machori sau Bariarom, am taurba Mundașei Mușaus, Magorect, Irebeli, Damate Bitian, Urtier, Chemafsebeli, Canob de Bloba, Vinaidan, amet abze Veneției Comisia, Araris Darcmune Bulirom, 600 rebul cano proiecte sulebe mașei zlebam aghbob khras utakhmoeba evropis sabjos standardebtan adamianis uplebebis demokratiisa da kanonis uzenaesobis sferoshi. Variarept rom oligarhiul gavlenastan brzolashi universaluri midgoma ar arsebobs da rom zogiert ekstremalur situatsiashi rogoritsa magalitistvis sakhmtsipos mitatseba radikaluri zome rogoritsa aris personaluri khasiatis zogierti zoma sheizleba igos gamartlebuli droebiti da gansakutrebuli sapuzlebit Veneciis komisia miichnevs rom es unda igos damatebiti zomebi da ara sistemuri midgomis alternativa am kutkhit sakartvelos khelisuflebas mouzevs da amtkitsos sistemuris garda rogor da ramdenat sa Ruais personaluri zomebi, rumlebit sârceba șestorebul canon proiectci, oligarhiuli gavlenis, aram holot națilobriv, arabedem tlianat tasat zlevat. Martlac, oligarhiuli gavlenis in ahmdek efecturat brzolis națlat de oligarhizaciis am tipis canon deblobak mis risks, helisuplebașim copta helși, politicuri oponentebis devnistuis sahipato iaragat ikces. Vinaidan ametabze Veneciis comisia, arari starcum nebulirom șestorebul canon proiectci, trilebeb mașeizleba ahmopuhras gardauvali utanhmoeba, Europis sabjos standardebtan adamianis uplebebis, demokratiisa da kanonis uzenaesobis sferoshi, Veneciis komisia asculis rom shestorebuli kanon proiecti ar unda iknes miqebuli da saciroa sistemuri midgoma. Pune brevia rom, șefa se bebe cate de basa ca nu de blurgano și im ca nu proiectant dacă și rebitome mat scan, hiuizro, sa zoga de obis didi na celis curat reba mi pro, sa parlamenta opoziția mi ișnep strom, matuis sari com ulodne li Veneciis comisii se zdas cu naradgan, șen ișnep strom elit scad mugzamlil document și țeria, tava dat si ziare pe namitom opoziția mi ișnep strom, oligarchia scheli supleba sistemuri reforme pitunda e brzolos. Șavit tetrze mi utitaro is, citereba svahten, Zir sutris democratias, da kanonis uzenaesobas, shesabamisad is ar unda iknas mirebuli. Komisiis rekomendatsiebi srulad emtkhova chveni gundis partias sakartvelostvis mier, rogorc sajarot, ise parlamentshi shekmnel samushao jgupebshi tsardgenul mosazrebebs oligarkhiis problemis aghsakvetat. Kerzot, am problemis aghmobkhra sakartveloshi shesazlebelia kholod da kholod sistemuri reformebi. Es kanonisuli absurdi iqo tavitanve da Cine am decât mațul cuva cu semnulii, da? Aici marca Ucraina, scandal, da, Ucraina și ce absurd e. Veneții sunt comisii, da, sunt suliat sa mare semi, tu sunt prognozire, adică, de zogat, europele vizite, diplomate vizite poziție. Tu ești simt, irichit, mă uit, o debne drum, am comisia, am comisii, da, sunt dau eu, da, care este, da, sunt adevsta, cam uiți, eu te scam un proiect. Veneții sunt comisii, am, da, scnam, ide vertel, talian, națlat, anahada, mi s-a pribdat, iri recomandația, cartoloți ne pasrom, de oligarhizație, problema, are smișnelovani problema. Problema romelic hels ușilis sakartvelos demokratiul განვითარებას, romelic hels ușilis 12-punktiani valdebulebis shesrulebas, es dasqna pirdapir miuchitebs imaze rom Veneciis rekomendatsia aris, rom es kanon proiekti ar iknes miqebuli am formit, radgan is aris represiuli. Zalian mkafioa Veneciis komisiis dasqna. Am kanonis miqeba ar sheizleba. Es kanoni ar sheesabameba im motkhovnebs Im recomandațiile sătă cu eurocăvșis. Zalian amazem apio, dașcuna amaze pirda piri. Nătcoami me verți armomitgeni arășe izleba icos. Amito,
canon proiecti romelic sa registrabule arapeshi ar. Ciao tot altru. Gata sa grebia es canon proiecti. Da sistemul imut bilgoma unda icos te oligarchizatii scutrit. Răcea cheba martorii gândis poziția, smatuiz gaugebari arat ometicină aghdegeba Europului ori instituția. Mertmai tis poziția, certisprev Eurocomisia, Eurocapșiri sahit moguizoteb. Sam canonism i revizcan, meoresprev Veneciis komisia iizuneb sarmut genil formas. Cioni respondentebi martorii gândis sarmut genebi aru arcopendrom șeiz lebagano proiecti arci, knes mirebuli tukies Eurocomisiis recomendația ikneba tumca ușebeni misalbato basatrom i samuk medede suke momavadic list pirveli martidan. Escola periuke decemberci unda gairkues roca tormit punctiani recomendație შესრულებაზე baze cu egana eurostructurebidan sabolo daskunas miigebs. Aris cinaudegoba Veneciis komisiis rekomendatsiasa da Eurokomisiis rekomendatsias shoris. Tu ertmanetshi shetaxtebian Eurokomisia da Veneciis komisia chven gavagetebt imas, rasats etqis Eurokomisiis komisia, magram dges Veneciis komisia geobneba erts da Eurokomisia geobneba meores da raigulisxeba amashi. Kerzot Veneciis komisia ambobs, rom ar moțions personalizebuli midgoma da ambobs, rom svadasxo sferoshi reformebi unda gadardes, rats isedats kerteba. Rats xeba Eurokomisias, is ambobs, rom chven personalizebuli midgomit unda tsavidet, is saobrobs ore deoligarchizatsiaze. Da titon sitqa deoligarchizatsiats nishnavs personalizebul midgomas. Rogorts ki Eurokomisia daitanxmeba Veneciis komisias, da rogorts ki amoiqebs shanatsers deoligarchizatsiis shesakheb. Misi tormeti punctidan, mașinile ce engava ucmeb, tingano, somelici kneba, iureboli, sami mosmeni, tampuis, colombe. Sore da, misatuis, ce engadauciet, canonis, gadauciet, canonis, samukmende bisvadas, irul martamde, tu Eurokomisia, ca izia, repstekemberši, Veneciis komisiis. Recomandacija sam și tvoși, tebiruași, gaukteba, ce spier, republicani, magram, tu Eurokomisia, arga izia, repstekemberši, Veneciis komisiis. Nidgama sam și tvoși, ce engadauciet, sam canonis, samukmende. Sazgodoba, micis, rari. Sakartveloshi vitareba, kho, vinaris, vinarian sakartveloshi oligarkhebi, romlebits afinansebeb. Politikas, NGO-ebs, televiziebs da shemdeg, kho. Pirveli rikshi es aris Gezerashvili, bunebrivi mtavari oligarkhi, romelsats titonats aks aghiarebuli, rom aris oligarkhi da afinansebs televiziebs, NGO-ebs da politikur partiebs. Da stilobs, rom moipovos politikuri gavlena dabrundes khelisuflebashi, kho, sadats iqo is 2000 12-ლამდე. Ამაზე ფაქტები არსებობს, საქმიდან გამომდინარე ჩვენ გვესმის ოპოზიციის შიშები სამ კანონთან დაკავშირებით. რაც შეეხება ბიზინა ინვესტორებს, რომელსაც მიანიშნებენ ოპოზიციის წარმომადგენლები, ის არ არის ჩართული პოლიტიკურ პროცესებში და აქედან გამომდინარე არც გეცებულება აქვთ, არც ფაქტები და არც არაფერი. ამიტომ აშფოთებთ მათ და მათ პატრონებს ეს კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. ისახები შენიშნებია, მაგრამ ვინაიდან რეკომენდაცია სწორედაც დეოლიგარქიზაციის temas gulis khmobda chven am kanons miviget da fikrob shesrulebis daqebis vada amokmedebis vada 2024 qlis 1 martistvis iqos unda davelodot albat mis gadatsqetelebas dekembershi upirveles qovlisa tu itqvis ro es is kanonia soret romelits am rekomendatsiebs itualitsinebs Rasakvirvelia chven unda es amokmedot rogorc mitsemuli piroba nus gaprindebi nus moprindebi ესე იგი ევროკავშირმა ჩვენ დაგვავალა რომ 12.1 იყოს დეოლიგარქიზაცია, ამაზე მიიღეთ კანონიო და ვენციის კომისია ამბობს რომ კარგი იქნება თუ ამ კანონს არ მიიღებთო. ჩვენთვის ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა პრიორიტეტი არის ევროკავშირი და ევროკომისია, იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით მათი მოთხოვნაა 12-დან 1-ი რომ ეს კანონი უნდა იქნას მიღებული. ასევე Ucrainași moțonebulie Eurocomisiis mier, Ucrainis canonii de oligarchizații și să heb. Rați ce în realul de gadmovitanet, ta eha bunebriveru, tu Eurocaușiri, itquis, rom, argindat, am canonis mireba, nu am și întrucoși at quaunda, da moix nebes, aseptuat piroba, bunebriveru, Ceni ideea este arcopilaro de oligarhizație și să facă anonim migurul. Dar tu itquis, Eurocaușiri, am astrum agarari, sa ciro, ce în agar migurul. შეგახსენებთ, რომ დეოლიგარქიზაციის კანონის მიღება თავად ევრო დირექტივის ნაწილია ასახული 12 რეკომენდაციაში, თუმცა ვნახეთ ვენეციის კომისიის მიერ მიღებული დასკვნა, სადაც წერია, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი ამ ფორმით არ უნდა იყოს მიღებული. კანონპროექტის წარმოდგენას ქცევას პარლამენტის ორი მოსმენა აშორებს. Მადლობა, ქრონიკის სტუდიიდან ლევან ფოჩხვა საუბრობდა.
Premier-ministri Irakli Kharibashvili delegaciasan ertad Belgiis samepoši gaimgzavra mtavrobis metauri vizitis parglebši magali donis or mkhriv shekhvedrebs 14 iunis Brusselsi gamartavs. Aseve igegmeba premier-ministris sitqvit gamosvla kulturis saertashorisov festivalis Evropaliisa da sakartvelos damoukidebelobis dghisadme mitqnul sazaimo miqebase. Sakartvelos stumari kveqnis statusit tsels pirvelad monatsileobs kulturis saertashorisov festivalshi Evropalia. Ხმაურიანი პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნა პარლამენტის ხდომა მთავარი თემა ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულება, რომელიც წინაპირობა კანდიდატის სტატუსის მისაღებად. Პოლიტიკურ ძალებს შორის ამ თემის გარშემო დღეს ისევ ისმოდა ურთიერთბრალდებები. Შეფასდა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის ხდომა და ევროინტეგრაციის გზაზე მიღწეული პროგრესი. Ნათია სონღულაშვილმა მოისმინა პოლიტიკური განცხადებები და ის პარლამენტიდან ქრონიკის პირდაპირ ეთერს უერთდება. Eurointegrației comitetis თავმჯდომარის განცხადებით რთულია ბრიუსელმა არ დაინახოს ხელისუფლების ძალის ხმევა 12-ვე, რომელიც მიმართული არის 12-ვე რეკომენდაციის შესასრულებლად, ასევე მაკა ბოჭორიშვილის თქმით, რთულია არ დაინახო რადიკალური ოპოზიციის ძალის ხმევა, თუ როგორც ცდილობენ ისინი ევროკავშირში ინტეგრაცია ქვეყნის სტრატეგიული მიზნის ნაცვლად გადააქციონ ხელისუფლებასთან ბრძოლის იარაღად. Მაკა ბოჭორიშვილმა მიმართა ოპოზიციას მედიას და მესამე სექტორს და მოუწოდა მათ რომ დადგნენ ისინი საქართველოს მხარეს. Საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ შეაჯამა საფრანგეთში ვიზიტი ნიკოლოზ სამხარაძემ თქვა რომ საფრანგეთი მხარს უჭერს ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებას და ისაუბრა იმ პოზიტიურ გზავნილებზე რომელიც დაფიქსირდა გამართულ შეხვედრებზე. Ნაციონალური მოძრაობისთვის კი კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ისევ მიხეილ სააკაშვილზე გადის. Gasul ertitlis განმავლობაში ხშირად გვესმის ფრაზა, რომ ევროკავშირმა მოგვანიჭა ევროპული პერსპექტივა და ახლა ბურთი საქართველოს მხარესაა. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია ფეხბურთის თამაში არ მგონია და არც იმას ფიქრობ, რომ მოედნის ერთი ნახევრიდან მეორე ნახევარზე ბურთის გორაობის დრო და ფუფუნება გვაქვს, მაინც მოგმართავთ თქვენ ჩემს კოლეგებს ოპოზიციიდან. Თუ კი ბურთი საქართველოს მხარესაა, ბურთ და ფეხბურთი ბურთის წესებით თამაშობთ. Გაითვალისწინეთ, რომ თამაშს მხოლოდ კარგი გუნდი იგებს. Მხოლოდ თავდამსხმელი ვერაფერს იზამს, თუნდაც 12 გოლის გატანით, თუ მცველი თავის საქმეს არ გააკეთებს, ან მეკარე უფრო მერტ ბურთს გაუშვებს კარში. Parlamentis opozicionero წევრობა, თუ თქვენ საქართველოს მხარეს არ ითამაშებთ, ამ მატჩის მოგება ჩვენი ქვეყნისთვის რთული იქნება. Ძვირფასო ოპოზიციონერო ჟურნალისტებო, ვიდრე ქართულ საპარლამენტო დელეგაციას, რუსეთის დუმის დელეგაციას შეადარებთ და ზეცართავ რუსულს ხშირ-ხშირად გამოიყენებთ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების მისამართით, თქვენი მფლობელების დავალებით დაფიქრდით, ხომ არ გიყენებენ თქვენივე ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. Და ბოლოს, ბრიუსელში ძალიან ხშირად მოსიარულე სამოქალაქო საზოგადოების ზოგიერთ წარმომადგენელს მინდა მიმართო. Გაუგებარია რა გსურთ, როდესაც ბრიუსელში ითხოვთ ხალხს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი და არა ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას. Ეს არის ყალბი ვაი ლობიზმი. Მაშინ, როდესაც სამოქალაქო საზოგადოების ზოგიერთი წარმომადგენელი ლობირებს ქართული ოცნების მართველობის პირობებში არ მიენიჭოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი, მე მიჩნდება კითხვა. Ქართული საზოგადოების რა ნაწილის დაკვეთით ითხოვენ ასეთ აბსურდს? Და ზოგადად, ვიც ასეთი გამალებით ხართ ანტიქართულ კამპანიაში ჩართული, რა დაგიშავათ ასეთი საკუთარმა სამშობლომ, ასე რომ იმემტეთ ამ უმნიშვნელოვანეს მომენტში. Პარიზში ჩვენ შევხვდით როგორც სენატის თავმჯდომარეს, ასევე ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარეს. საფრანგეთში სრულიად შეცვლილია განწყობა ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით. ყველა ძალიან ღიად ლაპარაკობს იმაზე, რომ მომავალში საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი. ევროკავშირში არ ელოდებიან ქვეყნებს, რომლებსაც ყავთ პოლიტიკური პატიმრები. Შეცდომას, რომელსაც თქვენ უშვებთ ეხლა მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში, აუცილებლად მოგიბრუნდებათ. ეხლა რომ იყოს ოპოზიციური კოალიცია ხელისუფლებაში, პირობას გაძლევთ დარჩენილ დროში. Სამ კვირაში არის შესაძლებელი ყველა რეკომენდაციის შესრულება იმ დონეზე, რომ არც ერთ ჩვენ დასავლელ პარტნიორს შენიშვნის მიმოცემის შესაძლებლობა არ ქონდეს. აუტანელი არის რადიკალური ოპოზიციისათვის ნებისმიერი წარმატება, რასაც შეიძლება საქართველო მიაღწიოს
მაჩორის ევროინტეგრაციის გზაზე. Იმიტომ რომ ეს აუტანლობა გამოწვეული არის იმ ტკივილით, რასაც ქვია წარმატება ამ ხელისუფლებისა, მაშინვე ერთვება, რა თქმა უნდა, მათ ტერმინოლოგიაში ერთადერთი საყვარელის სიტყვა რუსული რუსეთი. ის რაც გინდოთაც რომ დაგმართოთ ამ პარლამენტს და ჩამოგეშალათ ეს პარლამენტი, არ გამოგივიდათ, ჩამოგეშალათ პარტია და ეგ რუსული ნარატივი შექჩებათ ალალად ბოლომდე. თუ მართლა გინდათ ჩვენ რომ მივიღოთ ეს კანდიდატის სტატუსი, თქვენ უნდა გაათავისუფლოთ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. 8 ივნისს გაიმართა ასოცირების კომიტეტის მე-12 შეხვედრა ბრიუსელში ჩვენს პარტნიორებს სამი ძირითადი რამ უთხარით. პირველი ეს არის, რომ ჯერჯერობით მხოლოდ ქართული ოცნება ასრულებს 12 პუნქტს. მეორე არის, რომ არც ერთი პირის, მათ შორის არც ყოფილი პრეზიდენტის სისხლის სამართლებრივი საქმე და ბედი არ შეიძლება გახდეს ჩვენი ევროპული მომავლის საპირწონე. და მესამე, დეპოლარიზაცია შეუძლია დაასრულოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, რომელიც ჯერ კიდევ შარშან უნდა მიგვეღო. ქალბატონ სალომე სამადაშვილს მინდა მივმართო. ეს ადამიანი თავისი ქვეყნის დასანქცირებას ითხოვდა და მე მაინტერესებს, როგორ წარმოუდგენია კანდიდატის სტატუსის მიღება ოპოზიციის ამ ტიპის მონაწილეობით ამ პროცესში. პოლიტიკური განცხადებები პლენარულ სხდომაზე გრძელდება და ისევ კეთდება შეფასებები ევროპული რეკომენდაციების შესრულებაზე. მადლობა, სხდომაზე გაკეთებული პოლიტიკური შეფასებები ნათია სონღულაშვილმა გაგვაცნო. ვიდრე პარლამენტი პრეზიდენტის ვეტოს დაძლევს, დეპუტატები დღეს სალომე ზურაბიშვილის მოტივირებულ შენიშვნებს განიხილავენ. ვეტო და პრეზიდენტის ქმედებები უმრავლესობის წევრებისთვის გაუგებარი და ანტისახელმწიფოებრივია. ოპოზიცია კი კანონში შესატან ცვლილებებში ხელისუფლების მხრიდან ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯებს ხედავს. მეგინ არსავიძე ამ თემით პირდაპირ ეთერში. როგორც ცნობილია, უმრავლესობის სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებით სესიაზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევენ. ამ გადაწყვეტილებაზე საუბრისას კი დეპუტატები სალომე ზურაბიშვილის ქმედებებზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ ის არ იქცევა ისე, როგორც უნდა იქცეოდეს ზეპარტიული პრეზიდენტი და გამომდინარეობდეს ქვეყნის ინტერესების სასარგებლოდ. რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი აკრიტიკებენ სახელისუფლებო გუნდს და აცხადებენ, რომ მმართველი ძალის სურვილია ეროვნული ბანკი დაკომპლექტებული იყოს მათთვის ანტო კადრებით. შეწყდება საერთაშორისო სავალუტო ფონდის სამწლიანი პროგრამა, რაც ისედაც დაზიანებულ ქვეყნის რეპუტაციას კიდევ უფრო დააზიანებს და პასუხისმგებლად იქცევიან იმის გამო, რომ მორჩილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიიღონ. მესტრიშვილი მუშაობს ეროვნულ ბანკში 20 წელი წადია. თუ რამე საშეებდა, ახლა გაახსენდათ, მაგრამ ეს არის სწორედ ნაწილი აი ამ კანონისა. რაც ეროვნული ბანკის ირგვლივ ხდება, ეხა არის იმის გაგრძელება, რასაც ქვია სახელმწიფო ინსტიტუტების მიტაცება, რომ ქართულმა ოცნებამ შეძლოს და ისეთ კანდიდატს და უჭიროს ხარი, რომელიც იქნება სრულად კონტროლირებადი. საქართველოს პრეზიდენტი არა მარტო სახელმწიფოს ემიჯნება, არა მთავრობას და ხელისუფლებას, არა საკუთარ საზოგადოებას. არ არის ზეპარტიული პრეზიდენტი, რაც უნდა იყოს კონსტიტუციით და აქედან გამომდინარეობს, სწორედ არამხოლოდ უკვე ეჭვი ჩვენი აზრით, არამედ უკვე მტკიცებულება, რომ ეს ადამიანი თავისი ნაბიჯებით, ნებსით უნებლიეთ, არ ვიცი, მაგრამ თავის ნაბიჯებით მიდის სახელმწიფო ინტერესების და ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო. ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით ხელისუფლებას აქვს ის პოზიცია, რომ ეს არის დამოუკიდებელი ინსტიტუცია, მაგრამ უნდა ემსახურებოდეს ხალხის და სახელმწიფოს ინტერესებს. ჩვენი მთავარი ამოცანა ეროვნულ ბანკში არ შეექმნას ინსტიტუციური კრიზისი. სწორედ ამას ემსახურება ეს კანონი, რომელიც თავის დროზე მივიღეთ და რომელთან დაკავშირებითაც გვიწევს ახლა ვეტოს გადალახვა. რა მოძრაობს პრეზიდენტს ამას შესვლა არ მინდა, თუმცა ფაქტი რომ პრეზიდენტის ეს ნაბიჯები არის წამახალისებელი სწორედ ამ ინსტიტუციური კრიზისის რისკ პრევენციასაც ჩვენ მიზნად ვისახავთ. ეროვნულ ბანკს პრეზიდენტი არ ყავს, იმიტომ რომ ადამიანი მოიწურა ბატონ გვენეტაძეს, მოვალეობას ასრულებს ბატონ მესტვირიშვილი. თუმცა ბატონ მესტვირიშვილს ვადა გაზდეს რამდენიმე თვეში. ამის შემდეგ ვინ იქნება ეს არ არის ასე ვთქვათ განსაზღვრული. ვიღაცას მე მგონი ჭირდება რომ ეროვნულ ბანკში იყოს ქაოსი. ეროვნულ ბანკში იყოს დაძაბულობა. ჩემი პოზიცია რომ ქალბატონი სალომე ამას აკეთებს მიზან მიმართულად. ჩემი აზრით, ვიქტორო, შეთანხმებული იყო, უნდა წარმოედგინა კანდიდატურა და ბოლოს გადაიფიქრა რატომ? კითხვა და რატომ? პასუხს ვერ ცემს.
Președintele Tuis Miurebeli a mărturisit că trebuie să se înțeleagă romelit să iau nul bancii. Primul vicepreședinte este Tanem de Bobis, Tamate Basa, Gulis Hmop, Sacehe Basa, Helisu Plebogun, Sacat Hadeben Rom, S. Trileba, Shout of Health, Institutul Ricrizis, Sistau Ianari Debas. Este o perioadă pentru cartoa Parlamentului Danda, Megin Arsavice. Economicii experti Andreea Guidiani, Eronului Bankii Shesaheb, Kanunshi Shesatan, Tsulilebebtan, Dakav Chirebit, Sairta Shoriso, Savolto, Pondis, Ganshadeba, Sehmaureba, Guidiani, Eronului Bankii Sprezidentis, Movale, Obishem, Sulubel, Sakritike, Bzdat, Estrom, Arčil Mesturiciul, Idres, Savolto, Pondis, Mier, Imarteba, Damis, Davalebeb, Sasrulebs. Amestan Saubrop, Eronului Bankii Sprezidentis, Movale, Obishem, Sulubel, Sinacional, Urmozira, Obastan, Kaushir, Zeda, Akcent, Saketebs, Mesturiciul, Smier, Amdenime, Kuristin, Mihabul, Gadec, Kotile, Bazeromlis, Mihaduitac, Rusetis, Rezidentis, Cartul bancăpșii განთავსებული დეპოზიტებისთვის გადინების განაკვეთი 30-40%-დან 80%-ამდე გაიზარდა, რაც გვიდიანის განმარტებით იმას ნიშნავს, რომ ბანკები აღნიშნული თანხების 80%-ს ეკონომიკურ ბრუნვაში აღარ გამოიყენებენ. Economicii experti stuiz gaugebaria Savolto Pondis critica da pirueli viceprezidentis თანამდებობით, ratom შეიძლება შექმნა საფრთხე ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას. Ramdanime dghis tsin gavtsolda saertashoriso savaluto fondis kritikuli ganzkhadeba eronuli bankis shesakheb kanonshi shesatan tsrulebastan dakavshirebit. Saindaresoa rom kanonshi itsloba ert-ert-i ram eronul bankshi damatebit chindeba pirveli vitseprezidentis tamdeoba. Savaluto fondi ki ambobs rom am tamdeobis shemotanit saptkha ekneba eronuli bankis damoukidebobas. Tumtsa amis dasantkiseblat veravitari argumenti ver moqavs. Finansebis tu jurisprudentsiis ekspertoba sulats ar aris sajiro imis gasaazreblat rom ert-i tamdeobis damateba eronul banks damoukidebobas verenairad ver daakarkvinebs. Mashin ra aris savaluto fondis interesi da rato mitkhobs Sisasi agresivul pirueli viceprezidentis თანამდებობის არ დამატებას. Am კითხვაზე პასუხი მარტივია. Savaluto fonds მოსწონს ეროვნულ ბანკში დღეს არსებული ვითარება, როდესაც ბანკს არა საქართველოს სამსახურში მყოფი საჯარო მოსამსახური, არამედ მათი აგენტი მართავს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობას დღეს ასრულებს არჩილ მესტრიშვილი, რომელიც თავიდან ბოლომდე Savaluto fonds-ის მიერ იმართება და მზადაა ნებისმიერი მათი დავალება შეესრულოს. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მესტრიშვილი ნაცმოძრაობის ხელისუფლების სტაჟიანი კადრია, რომლის კარიერული აღმასვლა 2004 წლიდან იწყება, როდესაც ის სააკაშვილის ადმინისტრაციაში საფინანსო-ეკონომიკურ სამსახურის დაინიშნა. Ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ის 2009 წელს გახდა და როგორც ამბობენ არაფორმალური სუბორდინაციით ვანო მერაბიშვილს ექვემდებარებოდა. მისი სტატუსიდან გამომდინარე მესტრიშვილი ვერ იტყვის უარს ვერც ერთ ისეთი დავალების შესრულებაზე, რომელმაც ქართული ეკონომიკის ზრდა შეიძლება შეაფერხოს ან ინფლაციის თუ დევალვაციის კუთხე ქვეყანას პრობლემები შეიძლება შეუქმნას. ამის ერთ-ერთი მაგალითია მესტრიშვილის მიერ 2-3 კვირის წინ მიღებული გადაწყვეტილება, რომელთან დაკავშირებითაც მას მთავრობასთან ელემენტარული კონსულტაციებიც კი არ გაუვლია. კერძოდ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით რუსეთის რეზიდენტების მიერ Cartul bancăpșii განთავსებული დეპოზიტებისთვის გადინების განაკვეთი 30-40%-დან 80%-ამდე გაიზარდა, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი ბანკები აღნიშნული თანხების 80%-ს ეკონომიკურ ბრუნვაში ვეღარ გამოიყენებენ. ბუნებრივია, ეს გადაწყვეტილება ქართული ბანკების მიმზიდველობასა და მათ მიერ ეკონომიკაში ჩასადებ ინვესტიციებს შეამცირებს. ქვეყანაში უცხოური ვალუტის შემოდინება შეაფერხებს და პირიქით ქვეყნიდან ვალუტის გადინება შეუწყობს ხელს. საინტერესოა, რომ უკვე მესამე წელია საერთაშორისო სავალუტო ფონდი ხელოვნურად ამცირებს საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს. ეს ყველაფერი ძალიან წააგავს NDI-სა და IRI-ის სოციოლოგიურ კლუბებს, რომლებიც მანიპულირების გზით ნეგატიური მოლოდინების შექმნას ისახავს მიზნად. ბუნებრივია, სავალუტო ფონდის პროგნოზებს ინვესტორებიც უყურებენ და შედარებით დაბალი პროგნოზი მათ საინვესტიციო მოტივაციას ხელოვნურად ამცირებს. არც ისაა გამორიცხული, რომ სავალუტო ფონდს მისი პროგნოზის გამართლების იმედი აქვს, რაშიც მას ეროვნული ბანკის მოქმედი ხელმძღვანელი ეიმედება. ყველა ვხედავთ, რომ არის გარე და შიდა ძალების კოორდინირებული მოქმედება, რომლის მიზანია ქვეყნის განვითარება, რაც შეიძლება მეტად შეფერხდეს, ვითარება აირიოს და საქართველო ისეთივე მძიმე ვითარებაში აღმოჩნდეს, როგორშიც დღეს უკრაინაა. ეროვნული ბანკის გარშემო განვითარებული პროცესებიც ამ კოორდინაციასთან პირდაპირ კავშირშია. Ეროვნული ბანკის საქმიანობით უკმაყოფილოა ოპოზიციის ნაწილი. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ მიზანმიმართულად მიმდინარეობს ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის არჩილ მესტვირიშვილის დისკრედიტაცია. სახელისუფლებო პარტიაში აქცენტს აკეთებენ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებულ პროგნოზებზე. 20 წელი ხმას რო არიღებდი და ეხლა რაღაცას უძებნი, ეს ნიშნავს, რომ აშკარად პოლიტიკური ბრძოლაა მის მიმართ. ამაზე მეტი სისულელე არ მომისმენია ჩემს ხორებაში. Savaluto fondis qvela programa aris imistvis rom stabilizatsia moxtes sakartvelos ekonomikis. Am sisuleleps imedia arts erti sakartvelos mokhalake ar daijerebs, rasats moroshaven, moibodialeben da moigoneben kholme
სრუ ექსპერტები. როგორც წინა ხელმძღვანელი, ასევე დეხანდელი ხელმძღვანელი, იმიტომ რომ ისინი ეს დეგრე პოლიტიკას ატარებენ, ყოველად არა კომპეტენტურად მართავდნენ ეროვნულ ბანკს. და ეს არაკომპეტენტურობა არა მათი შეიძლება პერსონალური ამბავი იყოს, არამედ სხვა კონტექსტთა ჯგუფების გავლენის შედეგი. Da, roșia, ce am făcut, am dat cel puțin 9 ori niște inflație. Da, am avut sama costă mai gădiu de record în Mogebe, zis, ali coșem tot avitul. Esco, și e nebuli gătule, bai, runul banca este în vânzare. Ce antre sunt tavaria, to merunul banca, îi marte bătut satana tot, ai care cos, șefnili, raime, felonuri, crezisi, are cos, nu sunt sigur greis. Nemiște baganța, rom gargoul, ciupevi, vința caosta, destabilizația, scada gebenda, finanțe, benaia, radicalism de ხელმოცარულებს, ეხა უნდათ რომ შეაქციონ ეროვნულ ბანკშიც. Ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, საფინანსო ორგანიზაცია არის ჩვენი მეგობარი, ჩვენი პარტნიორი, ჩვენ ვითვალისწინებთ რეკომენდაციას, მაგრამ ის რომ ვიღაცამ თითი გვიქნიოს და როგორც თვითონ უნდა გადაწყვიტოს, ასე არ არის. აქ არის ხელისუფლება სუვერენიტეტული სახელმწიფო, სადაც ჩვენ მართავთ რა პროცესს და მორჩა და ამ პასუხისგებლობას ჩვენ ვიღებთ. Ძავალტო ფონდის წინასწარი პროგნოზებიც როგორი იყო ჩვენ გვახსოვს, მაგალითად თვალსები 2021 წლის პროგნოზი იყო, რომ 3.5% გაიზრდებოდა ეკონომიკა საქართველოში და 10% გაიზარდა, შემდგომი იყო, რომ 3.7% გაიზრდებოდა და ისევ 10% გაიზარდა და აქედან გამომდინარეობს სწორედ ის სერიოზული ეჭები, რაც ამ შემთხვევაში საზოგადოებაში გამოითქმება ხოლმე. არის დამოუკიდებელი ინსტიტუცია რომელიც ბანკი, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ დამოუკიდებელია ხალხის ინტერესებისგან. Უმრავლესობის დეპუტატები მაკდონალდსის საქართველოს აკრიტიკებენ სწრაფიკვების ობიექტს, რომელსაც საერთაშორისო ქსელი აქვს ლგბტ პროპაგანდის გატარებაში ადანაშაულებენ. Ამ თემაზე მწვავე განცხადებები დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან გაკეთდა. Გამაოგნებელია, ეს აღმაშფოთებელია, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ბავშვებისგან იყოს მიმართული ეს პროპაგანდა, ნუ უბრალოდ კატასტროფა ეს ყველაფერი და იმედია ამ შემთხვევაშიც გადახედავენ საკუთარი მასალების შინაარს კომერციული კომპანიის წარმომადგენლები. ბავშვებთან LGBT პროპაგანდის ჩატარება, ნუ ეს გამაოგნებელია, ჩემთვის პირადად გამაოგნებელია. არ შეიძლება ხდებოდეს ბავშვებზე და მოზარდებზე ზემოქმედება ამ თემებით. მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამ საკითხში მაინც ვიქნებით ამ დარბაზის ორივე მხარეს ჯდომი ადამიანები ერთი სულისკვეთებით გაერთიანებული. ყველა ფორმა ამის გამოვლენისა უნდა იყოს შეზღუდული. Სწორედ ადამიანის უფლებრივ დაცვას და დემოკრატიას ამოფარებულების შენიღბულად მოქმედებენ ახალგაზრდა თაობის გასარყვნელად. თუმცა უკვე ყოველგვარ ზღვარს გასდენ და შეეხნენ ბავშვებს, ყოველ სუფთა ასაკს. ეს უკვე საგანგაშოა. ამის იქით მხოლოდ უფსკრულია, საიდანაც მიაქალებენ ჩვენს ქვეყანას. Საქართველოში ბავშვებს დედაერის წიგნებს ურიგებენ და არა ერთსქესიანთა ოჯახური თანაცხოვრების წესებს აცნობენ, რაც არ უნდა კარგად იყოს ეს ნამღერი. მაკდონალდსის ყველა ფილიალიდან სასაჩუქრედ განკუთვნილი წიგნები უკვე ამოღებულია. დიდი ალბათობით ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც ამ წიგნების შინაარ საზოგადოების პროტესტი მოხვდა და ქრონიკის ეთერში ვრცელი სიუჟეტი გავიდა. Უმრავლესობის წევრებმა დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრეს ფრანკლინის კლუბზე. მათი განცხადებით ამ ორგანიზაციაში ოპოზიციის ნაწილის წარმომადგენლები ყოველდღიურად ცდილობენ ახალგაზრდების არასწორი იდეოლოგია ჩაუნერგონ, მათ კიდევ ერთხელ მოუწოდეს სტუდენტებს არ აყვნენ პროვოკაციებს. რადიკალები ცდილობენ ცდარი ინფორმაციის გავრცელებით სრულიად არაადეკვატური აღქმები და წარმოდგენები ჩამოუყალიბონ ჩვენს ახალგაზრდებს. გამოიყენონ ისინი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგო გეგმების განხორციელებაში. შთაუნერგონ ახალგაზრდებს სიძულვილის ენა. Სწორედ ამ მიზნითა და ზრახვებით შეიქმნა ფრანკლინის კლუბი და მსგავსი გაერთიანებები, რომლებიც შემდგომ კადრებით ამაგარაგებენ რადიკალური ოპოზიციის მიერ დაფუძნებულ ისეთ ორგანიზაციებს, როგორიცაა სირცხვილია, დროა და სხვა მსგავსი სუბიექტები. მორალისგან დაცლილი რეჟიმისთვის ასეთი ადამიანების მართვა ხომ მარტივი და მოსახერხებელი იქნებოდა, თუმცა მადლობა ღმერთს, ქართულმა ხალხმა ამ ანაქრონიზმს წერტილი დაუსვა და ქართულმა ოცნებამ ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ გაათავისუფლა სადიზმისგან და ამორალობისგან. რაც შეეხება სააკაშვილის ამორალურ იდეოლოგიას,
Franklinis klubis an nebismieri sva mčekare sahelcodebit is šašandeli tovlubit gakreba. Radgan čvenma sazugadoeba mis ukve didihania moistrola istoriji sanagueze ta misi reinkarnacijis nebismierim steloba martskistu isari ganciruli. Oriatas Trutmet, Samet Eunice, tragicul Molenebidan, Ruat Eligawidam, Dinare Vereskeubashi, Memorial Tan Shekrebileb, Mak Idevert Helgaich Senest, Ekism Zimeshedegebi, Memorial Tanim Opebodat, Pilisis Meri, Sakrebulus Armumat Gelneptan Ertat, Matagopultah Sonas, Patevimiagesta, Memoriali Guirguiri Chiamges, Manana Gabelia Saubrovs Kronikis Eterci. Samet Eunice, Stikis, Degat, Daropultah Sonis, Memorial Sodz, de Sami Adamieni, Sahel, Nagoria, Taria, Matkan, Uzda, Irtiari, Staropuli, Holo, Uri, Oficial, Uratam, Dromde, Uzog, Odda, Kargola, Ditleba. Ratlișem, Degat, Gansa, Kutrebit, Emoțiuri, Dam, Zimia, Amad, Gilas, Shekreba, Daropultah, Ojahist, Europistus, Romlebit, Tilden, Modiodnen, Daguirguin, Tamkopnen, Memorial, Tradițiulat, Tresim, Opevodat, Gilzeul, Tajibutis, Mama, Romelmat, Kadei, Hada, Panașuidi, Daropultah, Sulis, Mosul. Sahsenie Blatta, Kaihsene Sakshekrabilma Adamianema, Izdrebida periodi Romeli Sakartos, Uahles istorie, Sherter Tolaze, Zimedredari Chazarele. Arkrebada, Upro, Oveltels, Upro, Zlirdeba, Estardida, Sintaner, Tatshorops, Sfili, da, veche. Imasrum, Imistus, Vicot, Hotrum, Sherzul, Takdit, Hansmovidet, da, Chemshus, Padevice, Svara. Pirul s-a năhărzit ceasul, pirul s-a năhărzit ceasul, m-a zăigut, da, e cu bazar zero mare, urahte bud. Mimida madloba utra, pela, s-a saxo, s-a zdre, ce am fost izdat, că nu de ulda tragicul itre. S-a saxo, ce nici uile, ahlob le. Madloba s-a măvaxit în calakis, am zvanit loba, pela, titeul cu etagas. Rom cultan ahlos militanet, e ce nici tragedie. Memorial Dreswaule Bichiam, Codeda Kalkis Mirma, Kahakala Zeat Gulzeim, Opeboda, Sekrabulus, Deputatem Taner, Tadda Dreski, Dower Khalid, Paromes, Zalian Zimeda, Kivuliani Dresakatos, Tuis Aris, Kansaku Trebuli, Tiano, Bissimbolot. Oretas Kutmedicelis, Samet Unisis Aris Dre, Romelic, Zalian Zimia Sobicai, Dresakatos, Istoria și Mamra Vedarda Sulia Damiani, Dangreuli. Infrastructura. Canad Gureguli, Pedakalakis, congratulii Adgilebi, Minda, Niusam Zimbro, Kardas Filis Ojahebs, Matahlobleps, Natesaweps, Minda Visargeblo, Shemtovita, Ola Imadamias, Madloba Gadau Hadovins, Chartuli Ho, Ardgenit, Katsmendit Samushawepsi, Esihot Gero, Desatara Sebobda Didida Patara, Ola Vihavit Ertiani, Da, Ertiani Zalis Mevit, Webzodit. Stichias. Am duat esaris o ușușebeli tkivili, titoului Cuentaganistus. Mă minda Iusam Zimbro, Ratkaunda, Sruliat Sakartolos, Ojahist Eurebs, da me ase minda Gavihseno, da Madloba Gada Uhadoim, Ahalgazdeps, Romoltat Saucari Ertianoba, Kamuacine, Simtalem, Zime Trebisa, Trebši, da Šedzle Šeuzlebeli. Mă minda ase Madloba Gada Uhado. Im mașvelebs romlebmats martlat saucali shroma chades roma is zime dghe tsutebi maksimalurat naklebi tragedii dasrulebuliqo 2015 წელს სტიქიის შედეგები იყო ძალიან მძიმე, სრულად დაიტბორა სვანძის ქუჩა, ვერესხეობა, გმირთა მოედანი, თბილისის ზოოპარკი და მზიური, ასობით ადამიანს კი შეექმნა საცხოვრებლის პრობლემა, ვინაიდან მათი სახლები სტიქიამ სრულად დააზიანა. Ეს იყო მანენა გაბელია, ქრონიკა კი რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. Reklamis შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. Saksate Sagareo Vaჭრობის 5 თვის მონაცემებს აქვეყნებს საქონლის Sagareo Savaჭრო ბრუნვა 8.360.000 ამერიკულ დოლარში ადგენს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 20%-ით გაზრდილია. Მთავრობის ეკონომიკურ გუნდში აცხადებენ, რომ ეს მონაცემები ეკონომიკის სწრაფ ზრდაზე მიუთითებს, რაც მოსახლეობის კეთილდღეობაზე აისახება. Საქართველოს ექსპორტი აგრძელებს სარეკორდო პოზიციების დემონსტრირებას. 528 მილიონი დოლარი ექსპორტისა, მაისის თვეში მაისის თვის რეკორდია და ნებრევია ეს მიუთითებს
როგორც მიმართულებით ვითარდება ეკონომიკური თვალსაზრისით ქვეყანა, მაღალი ეკონომიკური და ძლიერი ექსპორტის პოზიციები საშუალებას გვაძლევს, რომ კარგი შედეგები ჰქონდეს ყველა მიმართულებით. Nebrivie, magali exporti, magali economicuștia, nu se poate obișnui să lucreze pe obiecte sau să. Cu titluș ganmaluba și săgarul sau ochiul gazdilie da, așa lobi trăme de procente, dar ruantele de 8 miliarde de dolari și adgens, cam o opti exporti sunt martule bida fixire bute tendințieps, kerzot exporti da, așa lobi trăme de procente, ani zdago da exporti sunt mutsuba, ornahi vor miliarde de dolari zgada acerba, axa nici nu vreo exporti are istorie discomponenti, rasat pozitiv rizulișie, economicul zdași, da, se vei asa ha, sa cartuluș, dar nu e buli producții, concurentul narianubas. Tbilisi Centraluri Aziis Regionaluri Ekonomikuri Tanamshromlobis Programis Magali Rangis Tsarmomadgenlebs Maspinzlobs Shekhvedraze Ganikhileba Regionuli Tanamshromloba Vaqrobis Turizmis Soplis Meurneobis Safinanso da Sva Sektorebshi Aseve Satransporto da Energetikuli Darepnebis Ganvitareba Sxdomaze Misasalmobeli Sitqvit Gamovida Ekonomikisa da Mdgradi Ganvitarebis Ministris Moadgile Genade Aruelatse Karekis Programa 11 Kveqnisa da Ganvitarebis Partnioris Ertoblivi Initsiativa da Miznadi Sakhavs Tsevr Kveqnebshi ეკონომიკური ზრდისა და სიღარების შემცირების ხელშეწყობას. Საქართველოს არის ერთ-ერთი ინიციატორი ქვეყანა, რომელიც ხარს უჭერს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ფორმირებას წევრ ქვეყნებს შორის, ასევე ენერგეტიკულ მიმართულებით საერთო პროექტების განვითარებას და ასევე სატრანსპორტო დერეფნის განვითარების კუთხით, შესაბამისი საბაჟო პუნქტების ერთობლივი მართვის სისტემის ჩამოყალიბებას, რომელიც ხელშეუწყობს ქვეყნებს შორის ვაჭრობას. შეხვედრების ფარგლებში ძირითადად ყურადღებას გავამახვილებთ რეგიონულ თანამშრომლობაზე ყველა ძირითადი მიმართულებით. საქართველოს მხარდაჭერა ცენტრალური აზიის რეგიონალური ეკონომიკური თანამშრომლობის პროგრამის ხედვის რეალიზების კუთხით არის ფასდაუდებელი. ეს არის ხედვა, რომელსაც ვიზიარებთ 11 ქვეყანა. საქართველოში ბოლო წლებში გამოწვევების მიუხედავად კარგი ეკონომიკური ზრდა ფიქსირდება და ასევე მომავალშიც კარგ ზრდას პროგნოზირებთ. Საქალაქო სასამართლოში ლაზარე გრიგორიადისის საქმის განხილვა დასრულდა. Დღეს ბრალდების მხარემ აქციაზე მყოფი სამართალდამცველები და ქიმიური ექსპერტი დაკითხა. პროკურატურის შუამდგომლობით საქმის ახალი მტკიცებულებებიც დაერთო. საუბარია სახანძრო ტექნიკური ქიმიური ექსპერტიზის დასკვნაზე, რომლის მიხედვითაც ბრალდებულის ტანსაცმელზე ნავთოპროდუქტის კვალი აღმოჩნდა. რაც ეხება დაცვის მხარეს, ლაზარე გრიგორიადისის საქმის საწყის ეტაპზე ბრალდებას ნაწილობრივ აღიარებდა, თუმცა მოგვიანებით დუმილის უფლებით ისარგებლა. Ადვოკატების თქმით, ბრალდებას ბრალეულობის დასადგენად საკმარისი მტკიცებულებები არ გააჩნია. Automobili რომელიც წარდგენილი იქნა ექსპერტიზაზე უშუალოდ არ იქნა რითი იქნა დაწული ფაქტურად ვერ დაადასტურა და არ იყო მან ნავთობის მინარევი, ნავთის მინარევი, ამაზე გასცა პასუხი მეორე მოწმე იყო დიდუბე ჩუღურეთის პოლიციის უფროსის მოადგილე გიორგი მაისურაძე, რომელმაც განმარტა, რომ აღნიშნული ავტომობილი, რომელიც დაიწვა, იყო მისი და ისაუბრა იმ ფაქტების შესახებ, რა იყო ამ ავტომობილში რეალურად, რა იდო, ну ამაზე დაესვა რამდენიმე შეკითხვა. Შემდეგ ისაუბრა იმ საქმეთან დაკავშირებით, რომ მას უწერია გამოკითხვის ოქში, რომ თვითონ არ დაუნახია როგორ აზიანებდნენ მანქანას, მაგრამ ეხლა სასამართლოს ხელმძღვანელზე განაცხადა, რომ კი თვითონ ხედავდა ამას და გაცაბა და რაცის ხარეს გარკვეულ შეკითხვებზე. ბრალდების მხარემ დაკითხა ორი მოწმე. აღნიშნული მოწმეთა ჩვენებები მოსამართლეს მიერ შეფასდება საბოლოოდ განაჩენში. რაც შეეხება ჩვენების შეცვლას, ბრალდების მხარესათი მკაცრი ვერ იქნებოდა პოზიციაში. ეს დაცვის მხარეს ინტერპრეტაცია არის ამ შემთხვევაში. მოწმემ ისაუბრა იმ ფაქტობრივ გარემოებზე, რაც დაინახა. მოწმე, როგორც გამოკითხვის საქმეში აფიქსირებდა, რომ არ შეეძლო კონკრეტული ნიშნებით ამოეცნო პირი, რომელმაც დაწვა მისი სამსახურებრივი ავტომობილი, ანალოგიური დაადასტურა დღევანდელ პროცესს. Ucrainis khalakhebze rusuls raketot tavdasxmas mskhvarpli mokhva. Khalak Krivirishi raketa 5 sartulian satskhorobel sakhls mokhta. Dagopulia 6 adamiani 5 ki mzime dashavda mashvelebi nangrevebshi amdromde ezeben dashavebulebs. Rusani raketa esrola mati umetesoba hair satsinaghmdego sistemebma gaanadgura. Kievisa da Kharkovis olkhebs okupantma kamikadze dronebit cheutia yerishebis shedegad khalak Kharkovshi infrastrukturuli obyektebia dangreuli.
Ucraina Rusetis cinaghde kontrshetevas ganagzobs da okuperebul territoriebs atavisuflebs prezident Volodymyr Zelenskis ganxadabit Ukrainis sheregebuli zalebi rtulat tumtsa tsin miitseve. Akhurtsieleben sahaero dartqmebs rusuli jarebisa da javshan teknikis mimartulebits. Chamoagdes rusuli samkhedro vertpnenebi da dronebits. Ukrainis tavdatsvis ministris tsnobit Donetskis regionshi okupantebisgan 7 dasakhlebis gatavisufleba shezles. Rusetis sheregebuli zalebis genshtabis ganxadabit isini ukrainul shetevebs ramdeni mi martulebit igeriebin. Vilniusi NATO summit-ze Ucrainas shesadzlua politikuri da praktikuli mkhardaqeris paketis shestavas onaghnishnuli ganxadeba Amerikis Sheertebuli Shtatebis sakhmtsipo mdivanma Italiis sagaro sakmeta ministertan ertobliu preskonferentsiis dros gaaketa. Antony Blinkenis ganmartebit es Vladimir Putinistvis zlieri signali ikneba imisa rom saertashorisos sazogadoeba Ukrainis mkhardaqeras momovalshits aktivurad gaagrzeleps. Chrdilo Atlantikuri aliansis summit-e Vilniusi 11-12 ivlis gaimarteba. Სამხედრო ძალა, ასევე ეკონომიკური და პოლიტიკური სიძლიერე, სწორედ ეს სჭირდება უკრაინას არამხოლოდ გადარჩენისთვის, არამედ შემდგომი განვითარებისთვის. ეს ასევე გზავნილია პრეზიდენტ პუტინის მიმართ, რომ ჩვენ უკრაინის ერთგულნი ვართ არამხოლოდ ახლა, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში. Ფიქრობ, ნატოს სამიტზე შეიძლება ველოდოთ უკრაინისთვის პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერის ძლიერ პაკეტს. უკრაინელ ხალხს და ჩვენ ყველას მშვიდობა გსურს, თუმცა ეს მშვიდობა სამართლიანი და გრძელვადიანი უნდა იყოს. Latvijos prezidentis tkmit Ukrainis NATO-ში გაწევრიანებას ალიანსის წევრი ქვეყნების გაურკვეველი პოზიცია აბრკოლებს. NATO-ს წევრების ყოყმანის მიზეზი ედგარს რინგევიჩმა უკრაინულ მედიას განუმარტა. მისი თქმით, NATO-ს წევრ სახელმწიფოებში მკაფიოდ არესმით თუ რა უნდა გაკეთდეს ისეთ ვითარებაში, როდესაც ომში მყოფი ქვეყანა ალიანსს უერთდება და რას ნიშნავს ეს NATO-ს წესდების მეხუთე მუხლის კონტექსტში. Donald Trump-ი ფლორიდაში ჩავიდა, იგი დღეს სასამართლო დარბაზში უნდა გამოცხადდეს ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტს სახელმწიფო საიდუმლოს შემცველი დოკუმენტების უკანონო შენახვა ედება ბრალად, კერძოდ დოკუმენტების ერთი ნაწილი ბირთული საიდუმლოს შემცველია. Trump-ის სასამართლოში გამოცხადებასთან დაკავშირებით მაიამიში უსაფრთხოების ზომებია გამკაცრებული, რადგან სასამართლო შენობასთან ყოფილი პრეზიდენტის 50,000-მდე მხარდამჭერს ელიან. Მოსმენა დღეს დახურულ კარს მიღმა გამართება. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. Ქრონიკა 2 საათზე დასრულებულია. Დღის ყველა სიახლეს კი გაიცანით იმედი ნიუსჯიზე. ნახვამდის.